იქით არის ქართული მარშის აქცია მიწების გაყიდვასთან დაკავშირებით. ქართული მიწა ხო არ უნდა გავყიდოთ? არც ჩვენ არ უნდა ვიყიდოთ თურქებისგან და ირანელებისგან არაფერი, არც ტანსაცმელი, არც საჭმელი, არც ხილი, არც შოკოლადი, არც შაურმა. არა, შაურმა იყოს. შაურმა უკვე ჩვენია. უარგნებავთ ქართული მიწა იაფად. Georgian earth. Yes. $100. What I'm going to do with it? Oh, I don't know. Okay. Georgian earth. $20. Georgian earth. Madlob. Arabs. Do you want kartveloba? Kartuli mitsa khvargnebavt. Madloba Arminia. Ara, ara vis arunda, ars kartvels ars utskhoes. Javis viqidulobs am mitsas, magra ma interes. Turkul dan palpamidor chamt qolaper turkul. Kho. Da kartuli mitsa ari kide. Mitovebuli. Sakhema kasakhevi, kho ara makhev. Modi, modi ert cham. Sakheva kasakhevi. Mavani. Itkhra da tsavida, ara makhia. Opa. Ro perso. Aktsiaze imqopebit? Ara, chven gamnelobi. Arabul klubshi midi khart, kai. Arabul klubshi miwad, davkargavt kartulobas gam. Man dakargvineben? Ki, man. Ara, sheitsvala format. Ara, mekh ra she rato aketeb kha da rato it. Khars gichers. Khars micher mes khanaera da ichires. Modi chveulebi ro dadekhi mikrofonis gavo. Ese ar ratsa moxtavo, ar gindavos. Ra moxtavo. Nu rats moxtavo, ar. Roberto. Zan magrat adis. აღმართზე ქართული მარში პირველი მეორე აქ ძალიან კაი. ჩვენ ალაღ არაბია. არა, მე გიჭერთ ხარს. ა, ხო და მე აქაური გაზდილი არაბი ვარ. ჩვენ ხო უნდა ვიშრომოთ და ამ მიწაზე ჩვენ მოვიყვანოთ. ვინც არ შრომობს ქართულ მიწაზე, ის ცალკე თავის ტკივილია, ჩემო კარგო და ვინც ცდილობს რომ გაიქცეს და ევროპაში ნახოს ვიღაცა ადამიანი, ვისაც მოულის და ვისაც გამობანს და ემითიშო. ჩუმარ არვენ გაგვიგო. ეს როგორი პროტესტია, თან გადახედეთ. კი, ძალიან ლამაზია. ახალგაზრდები არიან უმეტესობა. ლამაზია. არა აქვს რა სურვილი რა. აი ხა ეს ფერები ძალიან ლამაზია. არ უნდა კამერები მოტრიალდი და ნახეთ როგორ. შეატრიალე კამერა. კამერა ნახე როგორ ფერებში არის. გადაიღე. ჯო! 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 კარგია რა, კონსტრუქციული ხალხია, არავინ აგრესიას არ გამოხატავს. და შვენივრად აი ესე ამ არაბის ფორმაში შვენივრად დავდივარ. ხავერი. რაი. საზე არაბი. ა? საიფარი. საქართველოს გაზდილი არაბია. ნახეთ ხო, ზა არ გადავკეთოთ. ძალიან კაი. Go out, go. Go out? ხო. ჩვენ ვინა? რა არის ეგრე? საქართველოს გაზდილი არაბია. ახლა? Go out rato. მეთქი არაფერი გითხარ მეთქი და იმიტომ რა რა რას რა კითხავს მისვან ვერ გავიგე. რატო მეჩხუბები? არ მეჩხუბები. ანუ კახისგან რას მოითხოვთ? ანუ გამახსენეთ რა რა შუაში არის. ბატონი კახი არის გენერალური დივანი ოცნების და ანუ მაგან მან უნდა დააფიქსიროს რომ ქართული მიწები არ გაიყიდება და ის არის ჩვეულებრივი წესიერი ქართველი კაცი. აი მაგას მოითხოთ მაგისგან. ა ანუ არაფერი გასაპროტესტებელია კახის და ანუ არაფერი გასაპროტესტებელი არა გვაქვს ჩემო კარგო. ჩვენ არაფერს არ ვაპროტესტებთ. კახი აქ არის. სადა? მოვით არ ჩამოვა. ავი დაქვეყნდან ბატონო ქვეყანა. მე ვეტყვი გადავცი. დადაეც. კახი! ჩამოდი მიწების გაყიდო, აკძალე და ადი ისევ.